თქვენ დაცვის თანამშრომლის უნიფორმა არ გაცვიათ, თქვენც დაცვაში მუშაობთ აქ? არა, არსებობს, მეუბნები, ნინო, მოდი, ვინ არის კიდე, ჩვენ ისე დაუში საშვები. არ არსებობს, გამოიწია. მომეწიდავებით, ეხლა რა საკითხი? ეხლა შენ კონსტიტუცია საერთოდ და კანონსა, ვიჩი მოგინდა და მე დაკარგავდი. აი ხა ისეც მოგიწია, აი ხა უნდა ჩინდეს ვიყურებ ეხლა მე. თქვენ ვინ ბრძანდებით სახელი და გვარი რომ გადაწყვეტთ კონსტიტუციის შესვლა გადაწყვეტთ, ანუ რა უბედურება რა. წერა აიშნულა. აუ შენ აიშნულა. მე ვიცი. დაუშავ აიშნულა. ანუ ხელით რაღაც შეჭრა. ნინა რაღაც აქ თუ დაუდგებით ისოს საშუალო ფრთიზოდები რა ადენტები უნდა მოიყოლა ჩვენ რო დაუძახო არ არის სამართლო გამოდი.